საქართველოს ეკლესიის მწყემსთავარს ილიაობას ულოცავს თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის რექტორი, პროტოპრესვიტერი გიორგი ზვიადაძე, სამეცნიერო საბჭო, პროფესორ მასწავლებლები და სტუდენტები ჩვენ თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის მილოცვის ტექსტს უცვლელად შემოგთავაზებთ. თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის რექტორი, სამეცნიერო საბჭო, პროფესორ მასწავლებლები და სტუდენტები უდიდესი მოწიწებით, პატივისცემითა და სიყვარულით ვულოცავთ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, უწმინდესა და უნეტარეს ილია მეორეს ანგელოზის წმინდა ილია თესბიტელის ხსენების დღეს, ილიაობას. ღმერთმა ინება, რომ 48 წლის წინ აემაღლებინა თავისი რჩეული სრულიად ახალგაზრდა მღვდელმთავარი საქართველოს უძველესი სამოციქულო ავტოკეფალური მართლმადიდებელი ეკლესიის საპატრიარქო საღდარზე, რამაც დიდი სიხარული და განსაკუთრებული იმედით აღავსო მთელი ქართველი ერი. მიუხედავად უმძიმესი ჟამისა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ უდიდესი ძალისხმევის, ღვთისა და ერის წინაშე დაუცხრომელი მსახურებისა და პირადი თავგანწირვის ფასად შეძლო ჭეშმარიტი რწმენის აღორძინება და ეკლესიის მაცხოვნებელი წიაღისგან გაუცხოებული საზოგადოების კვლავ ამ წიაღისკენ შემობრუნება. მისმა სულიერმა ხედვამ მოიცვა საეკლესიო მოღვაწეობის ყველა მხარე, რაც გულისხმობს საქართველოს ეკლესიის უძველესი ავტოკეფალიის საყოველთაო აღიარებას, სამონასტრო ცხოვრების აღორძინებას, უმაღლესი საღვთისმეტყველო სკოლების დაფუძნებას, ეპარქიების გამრავლებას, მათ შორის უცხოეთშიც. საგამომცემლო საქმიანობის ახალ სიმაღლეზე აყვანას ძველი ქართული საეკლესიო გალობის განახლებას, საეკლესიო არქიტექტურის, ტიხრული მინანქრისა და ზოგადად საეკლესიო ხელოვნების განვითარებას. ყოველივე ზემოთქმულთან ერთად განსაკუთრებით ხაზგასასმელია პატრიარქის განსაკუთრებული წვლილი ქართველი ერის დემოგრაფიული ვითარების გაუმჯობესების საქმეში. ერთმნიშვნელოვნად შეიძლება ითქვას, რომ მისი უწმინდესობის ეპოქა ყველაზე არსებითად ხასიათდება უჩვეულო აღმშენებლობით და ერის სულიერი ამაღლებით. სწორედ პატრიარქ ილია მეორის უდიდესი მოღვაწეობის შედეგად შესაძლებელი გახდა, რომ საქართველოს წმინდა ეკლესიას დაებრუნებინა ის განსაკუთრებული ავტორიტეტი, რასაც იგი განიკუთვნებდა უძველესი დროიდანვე. დღეს მთელი ქართველი ერი გამთლიანებულია პატრიარქ ილია მეორის პიროვნების მიმართ განსაკუთრებული სიყვარულით და მოწიწებით. ასევე უდიდესია მისდამი პატივისცემა მსოფლიო მართლმადიდებელ ეკლესიაში, რაც ნათლად წარმოაჩენს მის განუზომელ ღვაწლს არა მხოლოდ ჩვენი ერის და ეკლესიის, არამედ მთელი მართლმადიდებლური სამყაროს წინაშე. ღმერთმა მიხმადლოს საქართველოს უწმინდეს პატრიარქს სულიერი მხნეობა და მრავალჟამიერი სიცოცხლე საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიისა და მთელი ქართველი ერის საკეთილდღეოდ. ღმერთმა ინებოს, რომ პატრიარქის მიერ ღვთისადმი აღვლენილი წმინდა ლოცვა, რაც შეიძლება დიდხანს იყოს შემწე და მფარველი ღვთივკურთხეული ქართველი ერისა, ეს იყო თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის მილოცვა და ჩვენ ტექსტი უცვლელად შემოგთავაზეთ.